მცირეწლოვან ბავშვებს ავტომატი დაადეს თავზე, გესმით ხალხო? 7 საათია. ზუსტად ნახევარი საათის უკან სახლში შემომივარდნენ. ჩემი ბიძაშვილი დააკავეს, სიმონ მახარაძე, ავტომატებით ხელში შემოვარდნენ ბავშვებს იარაღი დაადეს თავზე, აი ძაღლი შეხედეთ. აი შეხედეთ ძაღლი კანე კორსო აგერ მიწევს, აგერ კატები მყავს სახლში, ავტომატი დაადეს მცირეწლოვან ბავშვებს. სახლში შემოვარდნენ არ აკმარეს და ძაღლებს მოგიკლავთო, ბავშვებს ავტომატი დაადეს თავზე და კნუტებსაც დაგიხოცავთო. ეს ხალხი არ არიანთო, ეს ხალხი არ არიან. 4 წლის ბავშვი შეშინებული იყო, ავტომატი დაადეს თავზე, მე არაო ბავშვი იძახა. ამნაირი ქვეყანა გინდათ? ამნაირი ქვეყანა. ერთი ადამიანის დასაკავებლად ტერორისტია? იცოდნენ სახლში რომ ბავშვები იყო, იცოდნენ სახლში რომ აქ ბავშვები იყვნენ და ამხელა რეიდი და სპეცოპერაცია ჩაატარა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ისე რომ არ გაითვალისწინა ბავშვები. ორი ბატალიონი ხალხი შემოვარდა ავტომატებით. წარმოიდგინეთ, ორი ბატალიონი ხალხი. ხო და გზაში წაგიყვანთო, კიდევ დაკავებულს ემუქრებოდნენ, ტრაკში მოგტყლავთო. კიდე არაერთი სისაძაგი. ეს ქვეყანა უკვე აღარ არის, აღარ ჩათვალეთ, გაანადგურა ბიძინა ივანიშვილმა, გაანადგურა.